депутатები გამოეხმაურნენ ასევე საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებას, რომელიც მან ჟენევის მოლაპარაკებების მორიგი რაუნდის წინ გააკეთა. დავით ონდუ ამბობს, რომ საქართველოს სურს რუსეთთან ურთიერთობის მშვიდობიანად დარეგულირება და ამ მიმართულებით აპირებენ ისინი ამ დისკუსიაში მონაწილეობას, თუმცა არ დაუკონკრეტებია რა სახით იქნება წარმოდგენილი სამხრეთ ოსეთი, ოკუპირებული სამხრეთ ოსეთი და აფხაზეთი ამ მოლაპარაკებებზე. ასეთ ოპოზიციაში ამბობენ, რომ ეს საკმაოდ ბუნდოვანი განცხადება და ამ მოლაპარაკებების წინ მათ შეექმნათ შთაბეჭდილება, რომ შესაძლოა მოხდეს ოკუპირებული ტერიტორიების როგორც მხარეებად ჩართვა მოლაპარაკებებში, რაც მათთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. ამ საკითხთან დაკავშირებით ნაციონალურმა მოძრაობამ მოითხოვა, რომ განმარტებების გასაკეთებლად პარლამენტში მოვიდეს საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი. რაც შეეხება მართველ გუნდს, ისინი ამბობენ, რომ დავით დონდუას განცხადება არასწორად იქნა ახმული და გაგებული ოპოზიციის წარმომადგენლების მიერ და რომ მართველი გუნდი არაპირებს საგარეო პოლიტიკის მიმართულებით რაიმე ცვლილებას. Კარგი იქნება ჟენევის მოლაპარაკებების შემდეგ რაუნდამდე, არამხოლოდ კარგი, არამედ აუცილებელიც, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები მოვიდნენ პარლამენტში საგარეო კომიტეტის დომაზე და მოახდინონ ჩვენი მაქსიმალური ინფორმირება იმ პროცესებზე, რომელიც მიდის ჟენევაში. მთელი ამ წლების განმავლობაში საქართველოს ამოცანა იყო, რომ რუსეთს როგორც კონფლიქტის მხარეს აეღო ძალის არ გამოყენების ვალდებულება. Ამ შეთანხმებით, რაც ვახარა მინისტრის მოადგილემ, რუსეთი ასეთ ვალდებულებას არ იღებს. მას საკითხავია ამ ყველაფრიდან რა ხეირი საქართველოს. Თუ ლოგიკა ისაა, რომ მოდი ახლა ჩავუთმოთ რუსეთს და შევასუსტოთ ოკუპაციის სამართლებრივი მნიშვნელობა და შემდეგ იმედი ვიქონიოთ, რომ მომავალში რუსეთი რამეს გააკეთებს. ეს არის ფუჩი მოლოდინი. სური და აფხაზური მხარეები ლამობენ ნებისმიერ არამარტო ამ შეთანხმებაზე, ნებისმიერ ვითარებაში სახელმწიფო დელეგაციად იქნას წარმოდგენილი, რაც წარმოუდგენელია. თუკი ისინი რაიმე მოლაპარაკებაში მონაწილეობას მიიღებენ, ოდესმე ან პოზიციას გამოხატავენ ფურცელზე ხელმოწერით, ისინი როგორც ომამდე აქ ალბათ მომავალშიც უნდა განეხილებოდეს როგორც მხარე მოლაპარაკების და არა როგორც ოფიციალური საერთაშორისო სამართლის სუბიექტი. შეიძლება ორ წუთში ჟენევის მოლაპარაკებების მორიგი ფორმატი მიმდინარეთვის ბოლოს არის ჩანიშნული.